განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს სკოლებში მონიტორინგს აგრძელებს. მინისტრის პირველი მოადგილე ეკატერინე დგებუაძე ამჯერად ძველი თბილისის ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებს ეწვია და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის მიზნით გატარებულ ღონისძიებებს პირადად გაეცნო. აღსანიშნავია, რომ სამინისტროს სკოლების მონიტორინგს პანდემიის პირობებში საგანგებოდ შემუშავებული ფორმის საფუძველზე ინტენსიურ რეჟიმში ახორციელებს. პარალელურად მთელი ქვეყნის მასშტაბით მასწავლებელთა ტესტირება მიმდინარეობს. Higiene sanitaris mimartulebits skolebi itsaven qola im ts'es romelis dadgenilia rogorts ganatlebis saministros iseve jandatsvis saministros mier sasstavlo protsesi ari aktivuri mosstavlebi dadian skolashi da imets vitovebt rom sasstavlo tslis bolomde es protsesi gagdzeldeba da mosstavlebi ts'els sasstavlo ts'els daamtavreben saklaso otakhebshi sasstavlo protsesi mimdinareobs sakmaot kargat qolapers namdulat vitsavt qvaus pasukhis mgebeli pirebi რომლებიც აკონტროლებენ ამას ყველაფერს, მოსწავლეებიც მაქსიმალურად იცავენ წესებს, დისტანციას ეხება ეს თუ ხელის დამუშავებას, ნებისმიერ სხვა რეგულაციას.